მოკლედ, ეხა მოგიყვებით რა ცუდია ტელეფონი, როცა ჭამთ. როცა ჭამთ და უყურებ ტელეფონს, ტვინი არ იცის თუ ჭამს თუ უყურებს. არ იცის ტვინმა, მაგიტომ არ უნდა უყურო, როცა ჭამ. აი ესე. ეს ვინ გითხრა? ეს მოვიფიქრე მე. შენ თვითონ? ხო. სწორს ამბობ, ოჩა. ანუ ჭამის დროს არ შეიძლება ტელეფონის ყურება, ხო? ხო. ისე ზოგადად შეიძლება ტელეფონის ყურება. არა. არც პატარებისთვის. პატარებისთვის შეიძლება იცი როგორ უყურონ ტელევიზორი, ტელეფონი არ შეიძლება ბავშვებისთვის ხელში. პლანშეტი, ნუ ისე რა, ნუ ისე რა. და ტელევიზორი? ტელევიზორი ყოველდღე არა. დღეს არა ხوار კი, დღეს არა ხوار კი, დღეს არა ხوار კი, აი ესე. პლანშეტი აი ძალიან ცუდია ბავშვებისთვის. აი მარტო შეიძლება აი რამდენიმე დღე უყურო და მერე აღარ შეიძლება ბავშვებისთვის. გასაგებია. დიდი მადლობა. ბავშვებისთვისაც როცა ჭამ არ შეიძლება ყურება, აი დიდებისთვისაც. დიდი მადლობა ინფორმაციისთვის. ჩავიწერ ამას. კარგი, ნახვამდის.